დროსაც და ეხა ირინა ცაძე ნუ მასწავლის იმას ირინა ცაძე არის ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი აქტიური მხარდამჭერი ნუ მასწავლის იმას მე რატომ იჩხუბეს იურა ვაზაგაშვილმა და სოსო რობაქიძემ და ძალიან ვცდილობ და ძალიან მოთმინებით ირინა ეხა ეკრანიდან მოგმართავ რომ რაღაცეებზე არ ვილაპარაკო და ბარიგები სად უნდა მოიკითხო თუ დაგჭირდება ამას აუცილებლად მომდევნო ეთერიდან გეტყვი რა ვიყიდი და უბანში წამალს და მე თავისი გაყიდული წამლით ვინაჭერინებ და ბიჭებს და ძალიან გთხოვთ ყველა მოზომეთ იმიტომ რომ მე ვარ ჟურნალისტი და არა ვარ თქვენი პარტიის აქტივისტი და არ მევალება და არა ვარ ვალდებული გავაპრავო წინახელისუფლების ქმედებები მათ შორის ანდრო გირგვლიანთან დაკავშირებით და მათ შორის იგივე მკვლელობებთან დაკავშირებით და იგივე ბუტარობაქიძის მკვლელობასთან დაკავშირებით მიუხედავად იმისა ყველა მიცის მე როგორი დამოკიდებულება მაქვს მისი მშობლებისადმი მე ირაკლი ფირცხალავას ვენდობი პირველ რიგში რომელსაც ჩემთან ინტერვიუში ნათქვა მიაქვს რომ ბუტარობაქიძე შემთხვევით მოხდა იმ ანკანაში და შემთხვევით მოხდა იმ ადამიანების გარემოცვაში ასე რომ აკრიტიკეთ საკუთარი პარტიის ლიდერები და დირექტივები რა უნდა ილაპარაკონ ეთერებში საკუთარი პარტიის ლიდერებს მიეცით ეს არის ჩემი ბოლო გაფრთხილება ირინა ცაძე კატეგორიულად გაფრთხილება ირინა ეს ირინა არის ძალიან დიდი ბოდიში მომდევნო ეთერებში ხო არა, იმიტომ წარმოუდგენელი, როგორ ბედავენ საერთოდ, რომ ჟურნალისტს ისაქნან, რა ქვია, დირექტივები მიცენ, რომ ვინმეს აპრავებ, ან ამის გაპრავება გამომივა თუ არ გამომივა. მე ვიცი ზუსტად რა ხდებოდა იმ გადაარჩინე სიცოცხლეში და მე ვიცი როგორი დაპირისპირება იყო ირინა ენუქიძესა, სოსო რობაქიძესა და იურა ვაზაგაშვილს შორის და რა თემებთან დაკავშირებით იყო ეს დაპირისპირება და არ ყოფილა ასე იურა ვაზაგაშვილს არავის ფული არ მოუთხოვია ნაციონალური მოძრაობის დროს იმისთვის რომ რაღაცა ისინი საქმეები გაეკეთებინა ან გაჩუმებული იყო და სოსო რობაქიძე ითხოვდა და მათ შორის ნაციონალური მოძრაობის ვიღაც ლიდერშიპებთან ქონდა კუდები გადანასკული და კაზინოს ფულსაც უხდიდნენ სიჩუმის სანაცვლოდ და სხვა რამეებსაც უკეთებდნენ არა ღირს ნამდვილად იმიტომ რომ მე ძალიან დიდი ხანია დავამთავრე ენის მოჩლეკით ლაპარაკი რა ყველა ტიპის სექტანტებთან და ამიტომ გადავწყვიტე ეხლა რომ ზუსტად ეთერიდან მეპასუხა ამისთვის რა გაправება ჯერ ეს ერთი გარდაცვლილ ადამიანებზე წერა არის ყველაზე მაღალი რანგის უზნეობა რასაც ჩადით ხართ თქვენ როდესაც ლაპარაკობთ ვიღაცებზე გარდაცვლილებზე და რასაც ჩადის იგივე ეს არა ქვია ქართული ოცნების ხელისუფლების მომხრეები, როდესაც ნიკარურუაზე ააგორეს ეხლა რომ თურმე რაღაცა დასკვნები გამოქვეყნდა ექსპერტიზის და ასე შემდეგ. ძალიან გავხართ ერთმანეთს ნაციონალური მოძრაობის ექტანტებით და ქართული ოცნების ექტანტებით. არც ერთ მხარესთან ვაპირებ ენის მოჩლეკით ლაპარაკს და არც მეორე მხარესთან გაითვალისწინეთ ძალიან გთხოვთ, სანამ მორალის კომენტარს გავაკეთებ. დამიწყებდეთ მე და სანამ მასწავლიდეთ რომელ ეთერში რა უნდა ვილაპარაკო. წაბრძანდით ეხლა და არ ვარ პარლამენტთან ამ წუთას მე და არც იმ აქციის ორგანიზატორების რიგებში, რა ვარ მიბრძანდით იქ და დაიცავით ვახამაჩალიკაშვილი, რომელიც საფრთხის ქვეშ არის იგივე ნაძირალა სოსო რობაქიძის და იმ გუნდის მხრიდან, რომელმაც დღეს მიიტანა იქ და კარავი დადგა და პრავები უკაჩავეთ იმათ და არა მე. მოდი ეს ეს დავუმატებ, მე არ გიცნობთ ირინა ვიხარ და რა ხარ და არც მაინტერესებს სიმართლე გითხრათ, მაგრამ მე დავბერდი კაცი და ესეთი სუფთა ადამიანი, როგორიც იურა ვაზაგაშვილი იყო და ესეთი აი საწრად ესეთი ის იყო, იცით, აი ძალიან დიდი ადამიანი იყო, ძალიან სუფთა, აი მართა პატიოსანზე პატიოსანი, გულუფრილო და კეთილზე კეთილი იყო და არ შეიძლება, იცით, მართა საშინელი ტრაგედია გადაიტანა ოჯახმა და ეგეც სისულელეებს რო წერდა მე. იცი რა, ბარიგა თუ იყო ვინმე, კეთილიენებად და დაეკავებინათ მაშინ და არ უჭირდა იმ ხელისუფლებას, ეხა არც ბარიგების ეს არ აქვიან დაკავება და არც არაფერი სხვა, თურმე მე წყვი ვარ, თურმე და რა წყვი ვარ, რა შვილი არ მოუკლეს და კაცი ქუჩაში არის და იმისთვის რომ მისი შვილის მკვლელები დასჯილიყო, რა რა წყვი ვარ და ისა სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლომ არ გამოიტანა ვერდიქტი და იმ ხელისუფლებას სწორედ იმის გამო რა დარღვევებიც იყო ამ საქმეში და ის უკანონობები არ დააკის რა ფულადიანას გაუდა და უკაცრავად მართლა 2011 წელს მახსოვს და 12 წელს გაზაფხულის მახსოვს 240 მე და იმა მის იმაში ამ ჯაზუში დავდიოდი და ზამშირად იყიდულობდი ხოლმე სურსაც ოჯახისთვის და გვერდით ჰქონდა შტაბი 240000 ხელმოწერა
მოიტანა ამ მან არასამთავრობო ორგანიზაცია მაი იურას ლიდერობით და მე შევსრები ვარ რომ ეს სხვადასხვა რაიონებიდან ჩამოდიოდნენ სიები მოქონდათ აი ესე იყო დასტადიცი და ყველა ირინა ენუქიძე რომ გამოდიოდა სანდროს ყველობის პროტესტით ძალიან ცოტა ადამიანი იყო და ორასამდე კაცი იყო მე მახსოვს ხო 20 ქალი ყოფილიყო ხოლმე იყო სიტუაცია ამ პროტესტზე არ შეიძლება შერჩევითი დამოკიდებულება და არ შეიძლება შერჩევითი თანაგრძნობა შვილმოკლული მშობლების მიმართ არ შეიძლება მით უმეტეს ძალიან დიდი უზნეობაა გარდაცვლილზე ლაპარაკი. ხელისუფლებაში იყო ის პარტია ირინა, რომლის მომხრეც ხარ შენ და მოგეთხოვა სამართლიანობის აღდგენა იმ პარტიისთვის, იმ 9 წელს თუ იურა ვაზაგაშვილი რამეში იყო დამნაშავე. მაგრამ სხვა მიზეზებზე მართლა აღარ ვილაპარაკებ. და არ კატეგორიულად არ დავეთანხმები. კატეგორიულად ამ შეალობას რომ თურმე ვიღაც აქ იტყუება და ვიღაცის გაправებას აპირებს. რა არის ტყუილი? რა არის ტყუილი? იმიტომ რომ შენ არ მოგწონს შო შენი ხელისუფლების ისა მხარდამჭერ რომელი ხელისუფლების მხარდამჭერიც ხარ, მასაც იგივე ტიპის დანაშაული აქვს ჩადენილი, რაც ქართული ოცნების ხელისუფლებამ ჩაიდინა. მე ჟურნალისტი ვარ და ვალდებული ვარ, რომ ყველა ტიპის დანაშაულზე ვილაპარაკო. წინა ხელისუფლების დროს ჩადენილზეც და ამ ხელისუფლების პირობებშიც ჩადენილზეც. ამის ყოველ შემთხვევაში მართა არ შეიძლება და ძალიან კაი ადამიანი იყო და ძალიან ბევრი არა იცი რა მე მეორე მორალის ამბავია რა ამ გარდაცვლილ ადამიანებზე ლაპარაკი და გარდაცვლილი ადამიანებისთვის მიყენება რაღაც იარლიყები